გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ ნიკა კეთიაშვილი, ერთი რიგითი ავტომოყვარული და დღევანდელი ვიდეოს ჩაწერის მიზანი გახლავთ, გაგიზიაროთ ის სონა და გამოცდილება, რაც მე წლების განმავლობაში დავაგროვე. იმედია ეს ვიდეო იქნება ინფორმაციული და გაიგებთ იმაზე მეც, ვიდრე აქამდე იცოდით. და გადავწყვიტე თავიდანვე გამნეხილა ჩემი მანქანა და მაშასადამე დღეს განვიხილავთ BMW E90. ჩემი ავტომობილი გახლავთ 2011 წლის სპორტ პაკეტი, რომელიც არის ამერიკული ვერსია, 328 კუზაო და ძრავის მოცულობა არის 3-დან 0. ინფორმაციას მოგაწოდებთ E90-ის შესახებ, ესე იგი E90-ის წარმოება დაიწყო 2005 წელს. 2006 წელს E90-მა გაიმარჯვა წლის საუკეთესო მანქანის ნომინაციაში. 2008 წლის ბოლოს გამოვიდა რესტაილინგ მოდელი, რომელიც ჩვენი კონკრეტული ავტომობილი გახლავთ და 2011 წელს შეწყვიტეს წარმოება. ამ 6 წლის განმავლობაში BMW-მ E90-ში სხვადასხვა ტიპის ძრავები ჩადო. 3-დან 0 რადგან არის ჩვენი ავტომობილი, განვიხილავთ 3-დან 0-ებს. პირველი თაობის 3-დან 0 E90-ში გახლავთ N52 B20 3-დან 0, რომელიც 255 ცხენის ძალას გამოიმუშავებს და 300 ნიუტონს. საკმაოდ კარგი მონაცემები აქვს, კარგად დადის, ქალაქში ყოველდღიური გადაადგილებისთვის ძალიან კარგია. შემდგომ 2006 წლის მერე ამერიკამ გადაწყვიტა, რომ გამოეშვა N52K ძრავი, რომელშიც უკვე შემცირებული იყო ცხენის ძალები და N52K, ანუ მეორე თაობის N52 გამოიმუშავებს 230 ცხენის ძალას და 270 ნიუტონს. ცხენები დააკლეს პირიქით და ეს ძრავები დევს 328 კუზაოში. ხოლო ევროპაში 2006 წლის მერე უკვე გააგრძელეს ამ ძრავების განვითარება და შემოგთავაზეს N53-ის სახელწოდებით, რომელიც უფრო მეტ ცხენის ძალას გამოიმუშავებდა 3-დან 0 სადღაც 268 ცხენის ძალამდეა და 320 ნიუტონს გამოიმუშავებს, რომელიც საკმაოდ სწრაფია და ასევე შემოგთავაზეს N54 ძრავი 2 ტურბინით, რომელიც უკვე არის, ასე ვთქვათ, სპორტული ვერსია. ეს 3-დან 0-ები უფრო სამოხმარებლო სეგმენტში გადის და ყოველდღიურად გადასაადგილებლად ძალიან კარგი და გამძლე ძრავებია. რაც შეეხება N54-ს, მის გამოიმუშავებს 302 ცხენის ძალას და 400 ნიუტონს. ეს ციფრები შეიძლება ძალიან დიდად არ მოგეჩვენოთ, მაგრამ მანქანას აქვს ტიუნინგის შესაძლებლობა და ძალიან ბევრ ცხენებზე ადის და ძალიან ბევრ ცხენებს უძლებს, რომელიც საკმაოდ მაგრად დადის. ბევრ ისეთ მანქანას ასწრებს გაკეთებული N54, რომ შეიძლება ვერც კი წარმოიდგინოთ. ვინც იცით, კი მიხვდებით, რაც შეუძლია ამ მანქანას. თუ ახლა ვისაუბროთ E90-ის პრობლემაზე, თუ რა პრობლემებს შეიძლება წააწყდეთ მისი ყოლის დროს. ესე იგი, დავიწყოთ პირველი, ყველაზე ძვირიანი პრობლემით, ეს არის წყლის პომპა. E90-ს უკვე უყენია ელექტრო წყლის პომპა, რომელსაც აქვს რესურსი 60,000 მილი დაახლოებით, წარმოებელი ასე იძლევა გარანტიას და საქართველოში დაახლოებით ღირს
800 ლარიდან 1500 ლარის ფარგლებში. ნუ ეს დამოკიდებულია ბრენდს და ხარისხზე. ასევე გირჩევთ მეგობრებო, რომ არ იყიდოთ მეორადი, არავითარ შემთხვევაში, რადგან არავინ არ არის დაზღვეული რამდენ ხანს იმუშავოთ. შეიძლება ერთ კვირა იმუშავოთ, შეიძლება ორი კვირა ან ერთი თვე. ან შეიძლება საერთოდ არ გიფუძნეთ, მაგრამ ამისგან დაზღვეულები არ ხართ და ეს ჩემი აზრით შეიძლება ტყუილი ფულის ყრა გამოვიდეს, იმიტომ რომ რო გაგიფუძნებათ მე ისევ შესაძლებელი გაგიხდებათ და საბოლოოდ ისევ ახლის ყიდვა მოგიწევთ. ამიტომ ჯობია თავიდანვე ჩემი აზრით ცვეთადი ნაწილი იყიდოთ ახალი. გარანტირებული მაინც იქნებით, რომ 60,000 მილს გაგატარებთ. შემდეგი პრობლემა, რაც შეიძლება 90-ების წააწყდეთ, ეს არის რულავოი და ჰიდრაულიკის პრობლემა. ძირითადად ეს პრობლემები არ რესტაილინგ მოდელებში ხდება. რესტაილინგში როგორც იცახიან გამოსწორებულიაო და არ ვიცი, ჯერჯერობით მე არ გამფუჭებიო და იმედია არც გამიფუჭდება. ასევე ხშირია თერმოსტატის პრობლემები, ხშირად ფუჭდება ხალხს. ასევე ძრავის ხუფი იბზარება ხოლმე დააპარებს ზეთს და ამასაც სჭირდება შეცვლა. და ასევე ხანდახან სტარტერი ან სტარტერის ჩოთკებიც უფუჭდებათ ხოლმე. მოდით უკვე ახლა განვიხილოთ ძრავი, ან ძრავი რა, ჩავიხილოთ უბრალოდ ძრავში და განახევთ თუ დადევს ამ კაპოტქვეში. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ერთ ხაზში სწორად განლაგებული 6 ცილინდრიანი ძრავი, ანუ ატმოსფერული ძრავი, როგორც ჩვენ ვეძახით ხოლმე, ავტომოყვარულები. ან უბრალოდ შეგვიძლია, როგორც ამერიკელები ან ინგლისელები ეძახიან, straight 6 ან inline 6 engine დავიძახთ. უფრო მარტივია, სად ეხა ქართულად ამ ხელა სიტყვების თქმა. ნუ განსაკუთრებული არაფერი არ არის, ჩვეულებრივი ძრავია, რომელიც გამოიმუშავებს 230 ცხენის ძალას და 270 ნიუტონს. ეს ციფრები ბევრი არ არის, მაგრამ მე ეს მანქანა ვიყიდე იმისთვის, რომ ქალაქში ყოველდღიურად გადავაადგილებულიყავი და არ შეექმნა ბევრი პრობლემა. ნუ არ ყოფილიყო მალფუჭება დი და სწორედ ამიტომ შევიძინე კონკრეტულად ეს ძრავი, რადგან არის ძალიან გამძლე და გამომდგარი საქართველოს პირობებში. წვას რაც შეეხება დაახლოებით ქალაქში მოიხმარს 13 ლიტრიდან 15 ლიტრამდე, ეს თქვენზე არის დამოკიდებული, რამდენს დააწოვინებთ, ან როგორ დათიხართ. ტრასაზე მოიხმარს 8 ლიტრიდან 9 ლიტრამდე და შერეული დაახლოებით 11 ლიტრს ტოვს რა. ძირითადად ძრავზე ეს იყო, ნუ მეტი რა ვიცი, რა უნდა გითხრათ, არ ვიცი. ფარებზე მინდა გავამახვილო ყურადღება, რომელიც მე ძალიან მომწონს და სცენის მანქანას აგრესიულობას, ეს ყველა მოდელს არ მოყვება, ანუ ქარხანაში უნდა შეუკვეთო, რომ ქსენონიანი იყიდო. ასე რომ სერიულ წარმოებაში ქსენონიანი ფარი არ გვხვდება და ვფიქრობ, რომ ქსენონი, როდესაც უყენია ამ ავტომობილს, ბევრად უფრო აგრესიული გამოხედვა აქვს და ბევრად უფრო ლამაზია. მაინცადამე დავახუროთ ჩვენი კაპოტი და უკვე გადავინაცვლოთ უკან საბარგულში, ვნახოთ თუ რამხელაა ჩვენი საბარგული. ეს ისე რომ დაათხლიშავთ ხოლმე, მას იარეფარება კაპოტი, ესეც კაპ, easy. ასევე სანამ ბაგაჟნიკს გამიხილავდეთ, დამატება გვაქვს, შიტობის დამატება გვაქვს გაკეთებული, რომელიც მე ძალიან მომწონს და მეტ აგრესიულობას სცემს მანქანას და მთლიანობაში გამოიყურება საკმაოდ კარგად. იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ მანქანა არის 2011 წლიანი, ნუ ამით უკვე ქალაქში ვეღარავის ვეღარ გააოცებთ, იმიტომ რომ 2021 წელია და ისეთი მაგარი მანქანები გამოდის, რომ რა ვიცი, მაგრამ მე მომწონს რა ფასით ღირს, იმას ამართლებს ყოველ შემთხვევაში. ახლა კი უკვე წავიდეთ, განვიხილოთ უკანა საბარგულს. სანამ საბარგულს ავხდიდეთ, ჩვენ უკან გვიყენია LED ფარები, რომელიც ღამე ძალიან ლამაზია და მე მომწონს. მოდით ახლა უკვე ავხალოთ ბაგაჟნიკი და ვნახოთ საბარგული. არც ისე დიდი საბარგული არ გვაქვს, ნორმალური ზომის არის, არც ძალიან პატარა არ არის, არც ძალიან დიდი. აქ გვაქვს პატარა სათავსო, რომელიც მაქსიმუმ 25 კილოს უძლებს. სამწუხაროდ საბურავი აღარ მოყვება 90-ს, BMW-ს ქარხანამ თქვა რომ აღარ გინდათო და სამაგიეროდ შემოგთავაზეს რანფლეთ თაიერები, ვინც არ იცით რას ნიშნავს რანფლეთ თაიერი, ეს არის საბურავი, რომელიც არ სკდება. ნუ კი პირობითად გაგისკდათ, მაგრამ მაინც დანიშნულების ადგილამდე მიიყვანს სადაც 50 კმ/სთ-ით შეგიძლია, როგორც მახსოვს, გადაადგილდე და არ ეშვება რა, მაგრამ მას აქვს ერთი მინუსი.
არის ძალიან ხმელი, ასე რკინანარევი საბურავია და საქართველოს გზებზე საშინელება. სანამ უკვე ტარებაზე გადავიდოდეთ და ინტერიერის განხილვაზე, მოდით უკანას სავარძლები ვნახოთ, ნუ რა ფართი გვაქვს. ნორმალური ტევადობის არის უკანა სავარძლები, ჩავჯდები, ჩემ თავს უკანა. მე ვზივარ, საკმაოდ დიდი ფართი არ არის, ნუ ძალიან მაღალია ვარ, საშუალო სიმაღლის ადამიანი ვარ. ნუ მე ყოველ შემთხვევაში მიყვარს, როდესაც სკამი წინ არის მიწეული და კარგად ვარ მორგებული, რომ თავის დროზე მოვახერხო დროული ტორმოზი და ასე შემდეგ. ნუ აქ გვაქვს ხელის დასვენებელი, armrest-ი და ჭიქების ჩასადები. ნორმალური ხარისხია, სიდენიები მომწონს. ერთადერთი რაც უნდა იცოდეთ, უკან სამი დიდი ადამიანი, სამი ზრდასრული ადამიანი კომფორტულად ვერ ჩაჯდება რა. უფრო ორი ზრდასრული და ერთი ბავშვი, ან უბრალოდ ორი ზრდასრული რა, იმიტომ რომ მესამე სერიაა და არ გვაქვს დიდი ფართი. მოდით უკვე ახლა დავქოგოთ და გადავიდეთ ინტერიერის განხილვაზე. თუ რა მომწონს, რა არ მომწონს, რას შეუცვლიდი და როგორ დადის საერთოდ მანქანა. ესე იგი, მოდით პირველ რიგში, რადგან საჭესთან ვზივარ, დავიწყოთ სიდენიით, რომელიც ძალიან მომწონს, რადგან თავიდანვე ვიდეოში აღვნიშნეთ, რომ ჩვენი კონკრეტული ავტომობილი არის სპორტ პაკეტი, იგი აღჭურვილია სპორტული სიდენიებით, როგორც საქართველოში ეძახიან ემის სიდენიებს. ჩვენ შემთხვევაში გვაქვს ემის სიდენიები, რომელიც არის ძალიან კომფორტული, კარგად ვარ, კარგად ვარ დაფიქსირებული, გვერდებში არის გამომბერილი და კარგად ვხსნობ თავს, როდესაც მოსახვევში მიძევს შედარებით მაღალი სიჩქარით შესვლა, მაფიქსირებს, მიჭერს და ძალიან სასიამოვნოა. ასევე, რაც შეეხება სიდენიის ხარისხს, არის ძალიან კარგი მასალით არის შეკერილი. რასაც ვეხები ასევე სალონში, ეს იქნება ტორპედო, აბიუკა, რასაც ჩვენ ეძახით, ყველაფერი არის კარგი ხარისხით აწყობილი. იმის და მიუხედავად, რომ მეგობრებო, ეს არის მესამე სერია და რაღაცაზე ეკონომია აქვს გაკეთებული, სხვა მის კონკურენტებს თუ შევადარებთ, პირობითად C-Class W204-ს ან Audi A4-ს, მათთან შედარებით ჩემი აზრით, ეს ჩემი პირადი მოსაზრებაა, რომ უკეთესი ხარისხი გვაქვს. ნუ Audi-ს არ აღვქვავდი პირდაპირ კონკურენტად, რადგან Audi არის 4-4-ზე და ჩვენი კონკრეტული ავტომობილი არის უკანა წამყვანი, ძირითადი კონკურენტი მაინც W204 იქნებოდა და შეიძლება ნუ შეგადაში შევახოთ და შევადაროთ W204-ს. ნუ რა მომწონს მისი, ან არა. კარგი იქნებოდა სხვათა შორის რომ W204-იც განმეხილა თქვენთან ერთად და შემომეთავაზებინა მისი ვიდეო და უფრო ნათლად წარმომეჩინა თუ რომელი მანქანის რა არის უკეთესი. გავაგრძელოთ, ანუ სიდენიები ვთქვით რომ კარგია, ყველაფერი მშვენიერია, ასევე მულტიმედიას მინდა შევეხო, რომელიც ძალიან კარგი მულტიმედიური სისტემა გვაქვს, ეგრეთ წოდებული ცით სისტემა გვაქვს, ძალიან ლამაზი ინტერფეისია, ბევრი ფუნქცია აქვს, მაგალითად ყველაზე კარგი და გამოსაყენებელი ის არის, რომ შეგვიძლია მობილური ტელეფონი დავაკავშიროთ უშუალოდ მანქანას, ჩავერთოთ ნებისმიერი სახის მუსიკა, ეს იქნება YouTube-დან, ან ჩაწერილი სიმღერა, ან ვიდეო, ნუ არა აქვს ამას მნიშვნელობა. ასევე მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ კონკურენტები ვახსენეთ 204. თუ განვიხილოთ და შევადარებთ 204-ს, მისი მულტიმედიური სისტემა არის სრულიად ნაგავი ამასთან შედარებით. გინდა ფერებით, გინდა მრავალფუნქციონირებით, რა ასპექტშიც გინდათ შეადარეთ, ცით მონიტორი ბევრად უკეთესი სისტემაა, ვიდრე Mercedes-ი. რავი, იქ ერთი ფერია თუ ორი ფერია გამოყენებული სულ, რა ვიცი. აი, რა დაენანათ, იმათ არ ვიცი, უბრალოდ Mercedes-ია, ხო? ჟიგული ხო არ არის ბოლო-ბოლო. გავუწდით მოსახვევს. ცოტა წავგვისავდა, ცუდი ამინდია. გავაგრძელოთ ესე იგი განხილვა, რადგან თქვი რომ სპორტ პაკეტია, შესაბამისად გვაქვს სპორტული რული, რომელიც ხელში ძალიან კარგად მაჯდება, ძალიან კომფორტულად ვცნობ რულს ხელში. რაც შეეხება აი ამ ლამაზ gear shifter-ებს, მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის SMG გადაცემათა კოლოფი. ეს უბრალოდ არის სპორტ პაკეტი და არის სპორტ პაკეტის ნავაროდგა, როგორც ჩვენ ვეძახით.
და მოყვება რულიდან სიჩქარეების გადასართველი. მე gear shifter-ებს ვეძახი უფრო მომწონს, ასე ვთქვათ, თქვენ რაც გინდათ ის დაუძახეთ, თუ გინდათ SMG დაუძახეთ, რაც გინდათ ის დაუძახეთ, მაგრამ ეს არ არის SMG გადაცემა და კოლოფი. SMG არის სულ სხვა რაღაც. ეს არის ჩვეულებრივი ავტომატური 6 სიჩქარიანი გადაცემათა კოლოფი, რომელსაც უბრალოდ რულიდან აქვს სიჩქარეების გადასართველი და всё, მეტი არაფერი. არანაირი SMG ეს არ არის. 2009-მდე თუ 10-მდე თუ არ ვწდები, სხვანაირი gear shifter-ები იყო და აქ უკვე შეცვლილი გვაქვს 2011 წლის მოდელში. ბოლო გამოსვლა არის. ასევე მინდა ვთქვა რომ როდესაც ვიხები მას არის ძალიან კარგი ნამუშევარია, დეტალიზაცია კარგია, ასევე ამ ვერცხლისფერ ნიკელებს დავაკვირდებით, ეს gear shifter-ები შეხამებულია ფერში ერთმანეთთან და საკმაოდ კარგ ვიზუალს ქმნის. მე მომწონს რული ყოველ შემთხვევაში და რა ვიცი, სხვა დიდი განსაკუთრებული არაფერი, კარბონები და რაღაც ცეები არ გვაქვს გამოყენებული, მაგრამ მე მომწონს რაც მთავარია. მომთახლა, რა არ მომწონს, იმაზე ვისაუბრებ რა. აქ გვაქვს ხელის დასადები, მე ხშირად ვხმარობ და ხშირად ვასვენებ ხელს და ძალიან კარგია, ნორმალური ზომის არის ეს ხელის დასადები, არც დიდი, არც პატარა. საუბრობთ და ჩავიხედოთ. არც ესე დიდი ფართობი არ გვაქვს, აქ ხურდებს თუ ჩაყრი და პატარანევს თუ ჩადებ, თორე მეც ვერაფერს ვერ ჩადებთ აქ. ესე იგი, ეს არის მეგობრებო, ჩვენი მულტიმედიური სისტემის კონტროლ პანელი, ასე ვთქვათ, ამით იმართება ჩვენი მულტიმედიური სისტემა, ყველაფერი, მენიუ, ტელეფონი, option back, radio, ყველა ფუნქცია გვაქვს, აქედან შეგვიძლია პირდაპირ დავაჭიროთ და გადავიდეთ, აქ ჭხლა ფურთიალოდ. აქ გვაქვს ესეთი პატარა სათავსო, აქ ეს არამწეველის მანქანა იყო და შეკვეთით არის ეს გამოსული, რომ აქ არ უნდა ქონდეს, ასე ვთქვათ, ეპელნიცა თუ რავი რაც ქვია, არ ვიცი ზუსტად. ჩვეულებრივად კლიმატ კონტროლი გვაქვს, ორზონიანი, არაფერი განსაკუთრებული. ეს კარების დაკეტვა გაღება, მოცულების საწინააღმდეგოს გათიშვა. რა უნდა მეთქვა კიდე? ხო, მოდით ახლა უკვე მინუსებზე გადავიდეთ და რა არ მომწონს. ესე იგი, დავიწყოთ. არ მომწონს ის, რომ ძალიან პატარა სარკეები აქვს ავტომობილს. ზოლიდან ზოლში როდესაც მიწევს გადასვლა, ვერ ვხედავ ნორმალურად, პირობითად სამზოლიანი მოძრაობა თუ არის, ან 4-ზოლიანი ვერ ვხედავ მეორე ან მესამე ზოლში უკნიდან მომავალ მანქანას. უნდა ძალიან გადავიხარო და ისე გავიხედო სარკეში, რომ ვინმე არ დამარტყას. ეგ არის ჩემთვის ძალიან დიდი მინუსი. ცოტა დიდ სარკეებს დავუყენებდი, კი მესმის ლამაზია გარედან, მაგრამ უმჯობესი იქნებოდა რომ უფრო დიდი ზომის სარკეები დაგვეყენებინა. კიდევ აი აქ აბიუკის ხელის დასადებს თუ განვიხილავთ რა, ანუ უყურეთ ეს მივდივარ ჩვეულებრივად იდაყვე მიდევს და მინდა აუწიო ან ჩაუწიო შუშას. უყურეთ, ვერ წვდები კარგად. ვისურვებდი რომ ეს შუშების დასაწევი ცოტა უკან იყოს დაახლოებით 10 სანტიმეტრით, რომ ესე პირდაპირ კარგად მოხდეს ხმის ფანჯრების აწევა ან ჩაწევა. რაც არ მომწონს მეგობრებო, ეს არის კრილოები, ანუ არ ვიცი ახლა კამერიდან როგორ გამოჩნდება, ანუ ხედავ ძალიან დაბლა არის რა და ვერ ხედავ რეალურად კრილოებს რა. ხედავ მხოლოდ კაპოტის კანტებს როგორ ჩადის ბოლომდე, მაგრამ ვერ ხედავ კრილოებს, საკმაოდ გამოწეული არის, არც ესე პატარა მანძილი არ არის და როდესაც მიწევს პარკინგი, ძალიან ხელის შემშლელი ფაქტორია ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ კარგად ვერ ვხედავ რა, ანუ მიშლის, ანუ იქ პირობითად 2-3 სანტიმეტრსაც კი მნიშვნელობა აქვს ზოგჯერ ისეთი პატარა ადგილია ჩაყენების დროს და რეალურად ვერ ვხედავ რა, რამდენი ადგილი მაქვს დარჩენილი. რეალურად ეს პრაქტიკის ამბავია მეგობრებო და შეჩოვის ამბავია. მე უკვე შევეჩვიე და ვისწავლე მისი გაბარიტები, მაგრამ ძალიან გაგიტირდებათ, ასე ვფიქრობ, თავიდან თქვენს ამის შეჩვევა. კიდევ რაც არ მომწონს მეგობრებო, ეს არის ის რომ ანუ იმის დამიუხედავად რომ კარგია ჩვენი სავარძლები, კომფორტულია და კარგად ვზივარ და ასე შემდეგ, ძალიან დამღლელია შორგზაზე ეს მანქანა რა, იმიტომ რომ გვაქვს სპორტული დაკიდების სისტემა, არ არის რბილი, მოგეხსენებათ, ასევე სპორტული სიდენიები გვაქვს, რომელიც ასევე არ არის რბილი და მთლიანობაში აი რო ავიღოთ თბილისთან პირობითად ბათუმში რომ წავიდეთ, მაგარი დანგრეული და დაღლილები ჩავხვალთ რა. რაც მე არ მომწონს, მაგრამ ყოველდღიური გადასაადგილებლად იდეალური არის რა. ესე იგი მეგობრებო, მოდით ახლა უკვე ვისაუბრებ იმ თემებზე, თუ რატომ გადავწყვიტე რომ შემეძინა ეს მანქანა და რატომ ვფიქრობ რომ ეს ავტომობილი არის ძალიან კარგი ყოველდღიური მანქანა, daily car ასე ვთქვათ რა. პირველი, ანუ ჩემი კრიტერიუმები მქონდა
ჰქონდა, რაც უნდა დაეკმაყოფილებინა და დააკმაყოფილა კიდეც. ნუ რა თქმა უნდა, თავისი მინუსებმა შემდგომ უკვე გამოიჩინა თავი, როდესაც უკვე ვიყიდე და დავიწყე ტარება და აღმოჩნდა, მაგრამ ეს უნიშნელო ფაქტორებია იმასთან შედარებით, თუ რამხელა სიამოვნებას მანიჭებს ეს ავტომობილი. მაშინ სადამი დავწყოთ. პირველი, ანუ უნდა ყოფილიყო ნორმალური გამწეობის ძრავი, ანუ არ უნდა ყოფილიყო ნელი. გვაქვს 230 ცხენის ძალა და ჩქარდება დაახლოებით 7 წამში ჩვენი ავტომობილი, რომელიც საკმაოდ კარგია, ანუ არ არის ჩქარი, მაგრამ ქალაქში ამაზე მეტი ვიტყოდი, რომ არ გჭირდება რა იმდენი საცობია ქალაქში, სადაც გაიხედავ ნებისმიერ დროს უკვე საცობში დგახარ დილიდან რა. ამიტომ ანუ აზრს ვერ ვხედავ იმას, რომ ანუ ყავდეს ძალიან ჩქარი მანქანა. ნებისმიერ დროს ამ მანქანით ნებისმიერ მანქანას გაასწრებთ ქალაქში. ნუ რავი რაღაც ვიღაც თუ არ გეგონკავებათ M5 ან M3, ნუ მაგას არ ვთვლი, ანუ ეს არის daily car-ი რა. მეორე, ანუ უნდა ყოფილიყო გამძლე როგორც სავალი ნაწილების მხრივ, ასევე ძავის მხრივ. ანუ ეს ძრავი არის ძალიან გამძლე, ანუ ძალიან დიდი რესურსი აქვს. ვისაც ყავს ეს ავტომობილი და კონკრეტულად ეს ძრავი, დამითანხმება, რომ ძალიან კარგი ძრავი გამოუშვა BMW-მ. მეტიც, ანუ ერთ-ერთ საუკეთესო ძრავად არის დასახელებული N52. ასევე ვიტყოდი იმას, რომ ანუ გვაქვს ძალიან კარგი მანევრირება, აი მოსახვევი შედის იდეალურად რა, ანუ იმას ვიტყოდი, რომ ანუ თუ გამიხილავთ ჩვენ კონკურენტ Mercedes, აი ვარწერტილს რო ეძახიან რა, ამას ჩაგდება არა, აი რულს მიუხოვ თუ არა, აი ეგრევე მოყვება მანქანა რა, აი თელი თავარი кайფი არის ეგ, ანუ ამის მანევრირება, როგორ დადის, მოსახვევში როგორ შედის, ანუ მანქანას გრძნობ, თან ახოთ ისიც გვეხმარება, რომ სპორტული დაკიდების სისტემა გვაქვს და მთლიანობაში ძალიან კარგად მანევრირებად მანქანას გვაძლევს, გვთავაზობს BMW. სამომხმარებლო სახით ასე ვიტყოდი, ანუ daily car რა. ჩვენ უფრო სწრაფი თუ გვინდა და არ გვაკმაყოფილებს ეს ცხენები, შეგვიძლიათ შეიძინოთ N54 ორ ტურბინიანი ძრავი, რომელიც ძალიან მაგრად დადის და ძალიან მაგრად კეთდება რა. ყავდა S60 მყავდა 3.5-ით, მასიამოვნა, ძალიან კარგი იყო, მაგრამ თუ შევადარებთ ანუ შენახვის კუთხით და ყოველდღიურობაში ცოტა რთული შესანახია, იმიტომ რომ ძვირია მისი სერვისი, ანუ პირობითად ამაზე თუ უნდა შეუცვალო ზეთი 7000-დან 8000 ფარგლებში პირობითად ვიძახი, იმას უნდა შეუცვალო 4-5-500-ზე. ამაზე თუ ასხავ რეგულარს ან პრემიუმს, ნუ მე პრემიუმს ვასხავ, რეგულარს არ ვასხავ, მაგრამ ბევრი ვიცი რომ რეგულარს დასხავს. იმაზე უნდა ჩაასხა, სუპერი. აქვს უფრო მეტი ცვეთადი და ცვლადი ნაწილი მას, ანუ ტურბინები იქნება ეს, ფარსუნკები იქნება, თუ რაც იქნება, ანუ ამასთან შედარებით უფრო პრობლემურია შესანახად და სჭირდება კარგი და ძვირიანი სერვისი, რომელიც საქართველოში რავია, ბევრი ვერ იხდის, იმიტომ რომ რეალურად რო გამიხსოვდა ფარსუნკა, აი ახალი ფარსუნკა, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ ღირს ძალიან ძვირი, აი მეორადი მეგობრებო, ღირს დაახლოებით 150 ლარიდან 200 ლარის ფარგლებში, მეორე და გარანტიას ვერავინ ვერ გაძლევთ, რომ ერთ თვეში არ გაგიფუჭდებათ და ახალი ზუსტად არ ვიცი რა ღირს, მაგრამ 6-ვე ფარსუნკა რომ ვიყიდოთ, ალბათ რა ვიცი $1000-ზე მეტი უნდა გადაიხადოთ რა. ეგ ჩინურების ყიდვას კიდევ სჯობია რომ ისევ მეორადი დააყენოთ რა. ასე რომ ანუ თუ თქვენი ხელფასი დაახლოებით 2000-დან 3000 ფარგლებში არ მერყეობს, არ გირჩევთ N54-ს რა ყოველდღიური მოხმარებლისთვის, რა თქმა უნდა, ხოლო თუ პირობითად დრაგზე გამოდიხართ ან რაღაცა, ძალიან მაგარი ძრავია რა. გირჩევთ რომ შეიძინოთ რა, აღრთოვანებული დარჩებით, ისეთი შესაძლებლობის ძრავია რა. ანუ შემდგომ ანუ N54-ზე იყო საუბარი და N54 გამოდიოდა მეგობრებო, აქვე მოვაყოლებ 2009 წლამდე, შემდეგ უკვე BMW-მ ჩაანაცვლა N54 ძრავით, რომელიც უკვე აღარ კეთდება ისეთივე კარგად და იაფად, როგორც N54. ვინც იცის ან ვინც არ იცის, კი აწერია twin power turbo, მაგრამ რეალურად ერთი ტურბინა აქვს მას. ასევე უფრო მალფუჭებადია N55 ვიდრე N54, ანუ ის იმდენ დატვირთვას ვერ უძლებს რა, ანუ მალე ფუჭდება. ეხლა არ ვიცი
ვინ როგორ ადევნებს თვალს, მაგრამ ძალიან ბევრი ძრავი ვერ უძლებს ამ დატვირთვას და ასტუკებენ რა ბრძალებში. კარგო, ვწდეთ მოსახლეოს. რა უნდა მეთქვა კიდე? ასევე 335 ვახსენეთ და 335 ყავს თავის დიდი ძმა 335 IS-ი, რომელიც 4 ძალას გამოიმუშავებს ჩვეულებრივთან შედარებით, ანუ 322 ცხენის ძალას და 100 ნიუტონით მეტრს. 500 ნიუტონი გვაქვს თორქი, ასე ვთქვათ. ასევე გვაქვს DCT გადაცემათა კოლოფი, რომელიც უძლებს უფრო მეტ დატვირთვას, ვიდრე ჩვეულებრივი კარობკა და მთლიანობაში ძალიან მაგარი project car-ია, ასე ვთქვათ, რომელიც ძალიან ძვირად ღირებულ ბევრ ავტომობილს ამწარებს. ამერიკაში 335 IS ან 335-ს ეძახიან budget sport car, ანუ ბიუჯეტური სპორტული მანქანა, რომელიც ძალიან კარგად და იაფად კეთდება. ნუ არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში სხვა რა უნდა შეიძინოთ მაგ ფასად. საქართველოში, ანუ ფასები შევეხედა ავიწყებ და განვიხილავ, საქართველოში E90-ების ფასები დაახლოებით იწყება $5,000-დან და ადის $8,000-მდე. ეს გამოკიდებულია მის ცვლოვანებაზე, გარბენზე, ფერზე და ნავაროტკაზე, ასე ვთქვათ. გირჩევთ მეგობრებო, რომ როდესაც ყიდულობთ E90-ს, შეიძინოთ რაც შეიძლება დაბალი გარბენით, რადგან დაბალი გარბენი ნიშნავს მეტ რესურსს, ეს რესურსი იქნება ძრავის რესურსი, გადაცემათა კოლოფის რესურსი, სიდენიების ხარისხი, ანუ ხედავთ ალბათ არ ვიცი ხო ვიდეოში როგორ ჩანს, მაგრამ ანუ გადაკეკილი და ასე შემდეგ არაფერი არ არის. ჩვენ კონკრეტულ ავტომობილს აქვს გავლილი 108,000 კილომეტრი, და ვფიქრობ რომ ძალიან კარგი გარბენია. ორი თვე ვეძებდი ამერიკაში ამ მანქანას, ანუ ამ მანქანას რა, ესეთი კომპლექტაციის რო ყოფილიყო, ძალიან რთულია სხვათა შორის მეგობრებო, რომ შეიძინოთ ასეთი კომპლექტაციის მანქანა, თან რომ იყოს 2011-იანი სპორტ პაკეტი, ქონდეს ქსენონები, ქონდეს ასევე მონიტორი, ანუ არ მithkomს, მაგრამ ახლა გამახსენდა, ასევე E90-ებში, ან E92-ებში, ნუ კუპეებში, ნუ რა მნიშვნელობა აქვს, ანუ გვაქვს უმონიტორო ვერსიებიც, რომელიც ასე სწორია და აი ძალიან ჩემი გადმოსახედიდან 2021 წელია და უმონიტორო E90-ის ყიდვა ცოტა ნიტო თემაა რა. მე არ ვიყიდი ყოველ შემთხვევაში, აი არ მინდა რა, ანუ რომაჯუკუ არ მინდა რა. ჩემი სუბიექტური აზრია ის, რომ ანუ თუ ყიდულობ E90-ს, ვიცი შედარებით ძვირი ღირს, ამერიკაში ცვე და აქაც საქართველოში მონიტორიანი, მაგრამ ჯობია ის 300 იქნება $400-500 დაამატოთ ყიდვის დროს და შეიძინოთ მონიტორიანი E90 რა, უფრო ლამაზია, კარგი ფუნქციები აქვს და რა ვიცი, იკაიფებთ რა მეგობრებო, აქვე იმას ვიტყოდი, რომ ცოტა აქვს ჩემს მანქანას გავლილი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ამერიკაშივე აღიბეჭდება ფასზე. ანუ ჩვენთან რატომღაც მეგობრებო არ აფასებენ მანქანის გარბენს რა. რომ აი საშუალოდ შევადაროთ 60,000 მილიანი გავლილი მანქანა და 120,000 მილიანი მანქანა რა, რომელსაც აქვს გავლილი. დაახლოებით ორჯერ მეტია, 60,000 მილით მეტი. ღირს ადგილზე დაახლოებით სუმცირე $1,500 მეტი, დაახლოებით. აი შეიძლება უფრო მეტიც ხდეს რა. ამიტომ მეგობრებო, როდესაც თქვენ დაბალ გარბენიან მანქანაში იხდით მეტ ფულს, ეს არ არის გადაყრილი ფული, ეს არის ჩათვალეთ ინვესტიცია იმის, რომ არ მოგიწევთ ხელოსნებში სირბილი და სხვადასხვა ცვეთადი ნაწილების გამოცვლა და უფრო მალე გამოვა, ასე ვთქვათ, დიდი გარბენის მქონე მანქანა წყობილებიდან და მისი შენახვა საბოლოო ჯამში უფრო ძვირი დაგიჯდებათ, ვიდრე თავიდანვე რომ გეყიდათ დაბალი გარბენით. ეს მანქანა მე მყავს დაახლოებით წელიწადი და 3 თვეა. ამ მანქანაში ზეთის შეცვლის გარდა არაფერი არ გამიკეთებია და არც მომიწევს გაკეთება დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ 108,000 აქვს უბრალოდ გავლილი და ანუ არაფერი არ გაუფუჭდება. თანაც ანუ გული, ანუ მხოლოდ ის არ არის რომ დაჯდე და აიარო რა. ასევე ამ მანქანას სჭირდება რომ კარგად შევინახოთ უმაღლესი ხარისხის ზეთი, ნუ ეხა არ დავასახელებ რა ბრენდის ზეთი მისხია, რეკლამაში არ ჩამეთვალოს მეგობრებო.
კარგი ხარისხის ზეთი სჭირდება, დაახლოებით ყოველ 7-8000 გამოწვლა. კარგი ხარისხის საწოლი სჭირდება, მეგობრებო, მინიმუმ პრემიუმი კი, ანუ არის მოსაზრება, რომ 91 აწლია ბაკის კრიშკაზე და ასე შემდეგ. ეს 91 ეს არის ამერიკული ნორმა და ამერიკული 91 ნიშნავს ჩვენს პრემიუმს, ასე რომ მეგობრებო, რეგულარი არ ჩაასხათ პრემიუმი. და კიდევ გირჩევთ, რომ ანუ საწოლი როდესაც გითავდებათ რა, ანუ არ მიიყვანოთ ბოლომდე არ ჩათვალოთ აუზი რა, ასე ვთქვათ, დატოვეთ ყოველთვის 5-6 ლიტრი, რომ არ შეიტანოს ჭუჭყი სისტემაში და შემდგომ უკვე რამე პრობლემა არ შეგექმნათ. ასევე ჩემს მანქანაზე ვსაუბრობდი და რადგან სპორტული დაგიდების სისტემა გვაქვს, ანუ ეს ერთხელ კარგიც არის და ცუდიც არის. ანუ რადგან დანგრეულ გზაზე, ანუ ვერ გაიმეტებ რა მანქანას, რა ვერ გადახვალ ეს ჯლივი რა, ანუ დაინგრევა მანქანა და შესაბამისად უფრთხილდები რა და ასე ვთქვათ სავალ ნაწილებს ინახავს ეგ ფაქტორი, რომ სპორტული დაგიდების სისტემა გვაქვს და რა ვიცი, თავის ხიბილი აქვს რა. მთლიანობაში მეგობრებო, ძალიან კარგი მანქანა არის, ვიტყოდი. თუ გინდათ რომ შეიცინოთ ყოველდღიური მანქანა, რომელიც არც ბევრს არ დაგიწვავთ, მე დაახლოებით გიუთქვი, მაგრამ 13-დან 15 რამე უნდას ქალაქში თავის საწოლებიდან, რა თქმა უნდა. ანუ ნორმალურია ამ ძრავისთვის. კი დღევანდელი გადმოსახედიდან საწოვის ფასები ძალიან გაიქცა, ძალიან გაწვირდა, მაგრამ ანუ არ არის რა, ანუ ძალიან კატასტროფულად ბევრსაც არ წოს იმას თუ გავითვალისწინებთ, რომ 6 ცილინდრიანი ძრავია, ну 6 ცილინდრიანი ატმოსფერული ძრავი გვაქვს. ნორმალური წვა არის რა, ანუ კი შეიძლება და უფრო ნაკლებიც დაეწვა, მაგრამ რაც ვიზობთ რა. სამაგიეროდ არ ფუჭდება, მეგობრებო. ხშირად არ ფუჭდება, კარგია, გამძლეა, კარგი მანევრირება აქვს, კარგად არის გამოიყურება ახალგაზრდულად, მეგობრებო. არ გაგიწყდებათ ამის სიარული. ქალაქშიც დამაკმაყოფილებლად დადის 0-დან 7 წამში იჩქარდება და ქალაქისთვის სრულიად საკმარისია და რა ვიცი რა უნდა გითხრათ მეტი, ანუ მეც ვერაფერს ვერ გეტყვით, დღესაც სულს იყო. ანუ კიდევ შეიძლება უფრო ბევრი რამის თქმა მინდა, მაგრამ ვერ ვხსენებ სამწუხაროდ. ალბათ შემომჩნევთ, რომ ცოტა ნერვი ვულობ ხმაზე. შეიძლება ბევრი რამეც შემეშალა, მეგობრებო, ლაპარაკის დროს. ბოდის კირთით, ასევე ბოდის კირთით იმის გამო, რომ ცოტა ცუდი ხარისხის ხმა არის. სამწუხაროდ ანუ გამოვიწერეთ Amazon-დან ხმის ჩამწერი მოწყობილება და როდესაც ჩამოვიდა და შევაერთეთ, ბრაკი იყო და არ მუშაობდა, დღეს კარგი დღე იყო და ვიხარბეთ და გამოვიდით და ამიტომ ხმის ჩამწერი მოწყობილების გარეშე ვწერთ დღევანდელ ვიდეოს. შემდეგი ვიდეოსთვის აუცილებლად გამოსწორდება ეს ყველაფერი, ანუ გზაში უკვე და მოდის. გამოიწერეთ არხი, მეგობრებო, გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ შემდეგი ვიდეო არ გამოგეპაროთ. დააკომენტარეთ რა მოგეწონათ ჩემს ვიდეოში, ან რა არ მოგეწონათ, რის განხილვას ისურვებდით, ან რა მანქანის, ან რა მანქანის შედარებას და უეცდები მაქსიმალურად შევასრულოთ თქვენი სურვილები. დღეისათვის სულ ეს იყო. მადლობა რომ მიყურებდით და აბა მაგრად მომავალ შეხვედრამდე.